ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ უბრუნდებით ჩინეთთან საქმეთა სამინისტრო შეგახსენებთ რამდენიმე წუთის წინ ჟურნალისტებისთვის სპეციალური ბრიფინგი გამართა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა ნოდარ ჩაჩუაც ესწრებოდა ბრიფინგ ჩინეთთან საქმეთა სამინისტროში. მას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ, ნოდარ გისმენთ. დიახტოფ სოფო დღეს სპეციალურ ბრიფინგზე სპეცსამსახურის წარმომადგენელმა ნინო გიორგობიანმა კონკრეტული სქემა წარმოადგინა თუ როგორ ცდილობდა სახელმწიფო გაეკოტრებინათ ქართულ ბანკი მას შემდეგ რაც მისმა ბენეფიციარმა მფლობელმა ბიზინა ივანიშვილმა 2011 წლის 7 ოქტომბერს პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გაშიფრული სქემის მიხედვით ამ რგოლში ჩართული იყო როგორც იუსტიციის მინისტრი, რომელიც ყოფილი იუსტიციის მინისტრი ზურაადეიშვილი უშუალოდ აძლევდა დავალებებს შემოსავლების სამსახურის უფროს ჯაბაებანოიძეს, რომელმაც შემდგომში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით ითანამშრომლა გამოძიებასთან და სწორედ მან მიაწოდა ეს ინფორმაცია გამოძიებას. სქემა იყო ესეთი: სახელმწიფოს შერჩეული ყავდა მისადმი ლოიალურად განწყობილი 24 კომპანია, რომელსაც გამოტანილი ჰქონდა სესხი ქართულ ბანკიდან. ამ კომპანიებს კი იუსტიციის თავად შემოსავლების სამსახურის მიერ დავალებით უნდა ეღიარებინათ არარსებული ვალი საგადასახადოში, ანუ სახელმწიფოსი. ამ დროს კი პარლამენტი იღებს უკვე გადაწყვეტილებას და კანონს იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი იურიდიულ პირს აქვს დავალიანება სახელმწიფოსი, ამ შემთხვევაში პირველ რიგში კმაყოფილდება სახელმწიფო და შემდეგ უკვე სხვა უწყებები. შესაბამისად, ის ქონება, რომლის უზრუნველყოფითაც ამ 24 კომპანიას გამოტანილი ჰქონდა ქართულ ბანკიდან სესხი და რომლებსაც უეცრად აღმოაჩნდათ სახელმწიფოს დავალიანება, ის ქონება გადავიდა სახელმწიფოს საკუთრებაში. შესაბამისად კი ქართულ ბანკი დარჩა როგორც დაგირავებული ქონების, ასევე იმ თანხის სანაცვლოდ, რომელიც გამოტანილი ჰქონდათ ამ ბიზნესმენებს. ეს იყო ის სქემა, რომლითაც ცდილობდა სახელმწიფო შინაგან საქმეთა სამინისტროს მტკიცებით გაეკოტრებინა ქართულ ბანკი. ჩვენ ამ თემასთან დაკავშირებით დღის განმავლობაში ვაგრძელებთ მუშაობას და ვეცდებით, რომ შემდეგ გამოშვებებში უფრო ცლად შემოგთავაზოთ ის სქემა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარმოადგინა, უფრო თვალნათლივ დაგანახოთ თუ როგორი იყო გაკოტრების სახელმწიფოს მიერ დაგეგმილი ქართულ ბანკის გაკოტრების სქემა და ჩვენ შემოგთავაზებთ ამ სქემაში ჩართულ თითქმის ყველა პირის მოსაზრებას სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მართლმადიდებელი ეკლესია დღეს ბარბარობის დღეს ესწაულს აღნიშნავს. ამ თემით დავბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ.